კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორად წარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ოთხ შაბათს დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ყოველ ოთხ შაბათს ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად. ღია ეთერში დაგიბრუნდით გადაცემით ჯანმრთელი დილა 2024 წლის პირველი ეთერია. გვანცა არველაძე ბავშვთა ნევროლოგია ჩვენთან სტუმრად და როგორც ყოველთვის საინტერესო თემით დავიწყებთ. გვანცა მოგესალმებით, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. 2024 კიდევ გილოცავთ წარმატებები და ჯანმრთელობა ყველას, რა თქმა უნდა. რაც შეეხება დღევანდელ თემას, შეგახსენებთ რომ ჩვენ 2023 წელს დავასრულეთ გადაცემათა ციკლი, რომელიც სკოლამდე პერიოდს ეწნებოდა ბავშვთა განვითარების და დღეს ჩვენ ვისაუბრებთ უკვე მოზარდობის პერიოდის სირთულეებზე. ვიცით რომ მშობლებს აინტერესებთ, იმიტომ რომ ეგრეთ წოდებული გარდატეხის პერიოდი მართლაც ერთ-ერთი ყველაზე რთული პერიოდია, ძალიან მნიშვნელოვანია აქ ოჯახის ჩართულობა, პედაგოგების, რა თქმა უნდა, საჭიროების შემთხვევაში სპეციალისტების და ამ ყველაფერზე უკეთ გალატონი გვანცა გვესაუბრება. მოგესალმებით, ასევე მინდა მოგილოცოთ თქვენ და სრულიად საქართველოს ახალი 2024 წელი. პირველ რიგში ჯანმრთელობა, ბედნიერება, ბევრი სიხარული და წინსვლა. რაც შეეხება ჩვენ დღევანდელ თემატიკას, ეს პერიოდი, პუბერტატი, ანუ გარდატეხის ასაკი, ეგრეთ წოდებული, იწყება დაახლოებით გოგონებში 11 წლის ასაკიდან, ვაჟებში ცოტა მოგვიანებით 12 წლის ასაკიდან და შეიძლება გაგრძელდეს 20 წლამდეც კი ამის დაყოფა ხდება. ეს არის პუბერტატის წინა პერიოდი, პრეპუბერტატი, დაახლოებით 11-13 წელი, 13-15 წელი, ადრეული პუბერტატი, 15-17 წელი, სადღაც შუა პუბერტატი და მოგვიანებითი პუბერტატიც. ეს გააჩნია ბავშვის ხასიათს, ტემპერამენტს და ასევე გარემოს, სადაც იმყოფება ეს ჩვენი ბავშვი. ხა რაც შეეხება ამ პერიოდს, რა ხდება? ეს არის კრიზისული პერიოდი, პერიოდი არამხოლოდ მშობლისთვის, არამედ თავად ბავშვისთვის, რადგანაც რამდენიმე მნიშვნელოვანი მახასიათებელია, რომელიც განსაზღვრავს ამ ცვლილებებს და პირველი ეს არის ფიზიოლოგია, ხო? ანუ ეს არის პერიოდი, სადღაც შუალედური პერიოდი, ბავშვობიდან მოზრდილობაზე გარდამავალი პერიოდი, ამიტომ ეძახით მოზარდობის პერიოდს და უპირველეს ყოვლისა გარკვეული ჰორმონები, ეს არის ზრდის ჰორმონი და ასევე სასქესო ორგანოების განვითარების ხელშემწყობი ჰორმონები გათავის ტვინის ნაწილში, ეს ჰიპოთალამუსი და ეპიფიზი, მათი პროდუქცია ძლიერდება და ხდება გარკვეული ნიშნების განვითარება, ხო, როგორიც არის თქვა მეორადი სასქესო ნიშნები, ასევე თმიანობა, ზრდის გაძლიერება და მთლიანად იცვლება ბავშვის ფიზიკური მახასიათებელი, რომელიც შეიძლება მისთვის ესე თქვა საკმაოდ სტრესული იყოს და ეს ყველაფერი განპირობებულია იმით, თუ ამ პერიოდს დავაკვირდებით, ბავშვები ძალიან კარგად აკვირდებიან საკუთარ თავს, ესე თქვა ისინი ფოკუსირებულები არიან თავიანთ თავზე და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ხდება სხვი სიაზრი მის გარეგნობაზე. შესწავლას იწყებს. შესწავლას და საკუთარი თავის ადაპტაცია ხდება, ანუ შეგუება ხდება და ამ ფიზიოლოგიურ მახასიათებლებთან ერთად იცვლება მისი აზროვნება, ხდება უფრო მეტად, ანუ თუ ადრე ბავშვი თქვათ არჩევდა დადებით, უარყოფით კარგს, თუც აქ უკვე სხვანაირად, ანუ ლოგიკურად შეუძლია აზროვნება, შეფასება, საკუთარი თავის შეფასება, სხვისი შეფასება და სხვისი ქცევის შეფასება და ამიტომ არის რომ ეს პერიოდი არის ფოკუსირება საკუთარ თავზე, ანუ ეგზოცენტრულია ბავშვი, საკუთარ თავზე აქვს მთელი ყურადღება გადატანილი და თუ ჩვენ მისთვის ვიყავით პრიორიტეტი მნიშვნელოვანი, ხა ესე არ არის, ხო? ამიტომ არის რომ ესე დისონანსი წარმოიშვება მშობლებსა და ბავშვებს შორის და გარდა ამისა თავის ტვინში ამ ჰორმონალური ცვლილებების გარდა თავის ტვინში არის გარკვეული უბნები, რომლებიც აკონტროლებენ ქცევას, ხასიათს, განწყობას, ასევე აგზნებას, პირიქით მოდუნებას, გარკვეული ნივთიერებების, ანუ თავის ტვინის უჯრედი გახავს ნეირონი იღებს, გადაამუშავებს, გადასცემს ინფორმაციას, რომელიც ხორცელდება სპეციალური, აი ვთქვათ, ნივთიერებების, ნეიროტრანსმიტერების საშუალებით და აი ამ დონეზე მიმდინარეობს ცვლილება, ხო? ყველაფერი ორგანულ დონეზე, ანუ მე იმის თქმა მინდა და მშობლისთვის გააზრება, რომ ეს არ ხდება, იმიტომ რომ ვთქვათ, რაღაცა სიჯიუტე, ან ცუდად იქცევა, ან რაღაცა, ეს ხდება როგორც ფიზიოლოგიურ, ჰორმონალურ დონეზე, ასევე ვთქვათ, თავის ტვინში
არსებულ ცვლილებების დონეზე, შუბლის წელი, რომელიც პასუხისგებელი არის ამ კონცენტრაციაზე, აზროვნებაზე, გადაჭრაზე, პრობლემებს, უკვე აქტიურია, ხო? ანუ ეს ყველაფერი წარმოიდგინეთ, რამდენად მოქმედებს ბავშვზე და იწვევს მასში უკვე ქცევის ცვლილებას. ანუ აღარ არის ეს ჩვენი ბავშვი ისეთი, როგორიც იყო, თქვათ, დაახლოებით 2 წლის წინ. დიახ, ძირითადად ამ პერიოდში ბავშვებისთვის დამახასიათებელია ფორიაქი. დამახასიათებელია ხანდახან აგრესია. და მშობლები სამწუხაროდ აგრესიითვევ პასუხობთ ხოლმე. რამდენად გამართლებულია ეს, თუნდაც აი მე ბევრჯერ მისაუბრე ამ თემაზე მშობლებთან და უთქვავთ, რომ თუ აგრესიით არ უპასუხე, მაშინ ანუ გაახმავებ ამ ყველაფერს, ეს უნდა აღკვეთო ამით. არის თუ არა ეს მიღებული ფორმა, იქიდან გამომდინარე, რომ ორგანულ დონეზე მიდის ცვლილებები, ესე იგი ეს არ არის, ხო, რაღაც გარკვეული ახირება. როგორ უნდა მოიქცეს მშობელი, თუ ხედავს, რომ ბავშვის ქცევა შეიცვალა? დავშვათ, უფრო უარყოფითი, ან ნეგატიური მხარისკენ, თუმცა ეს დროებითია, ხო? მაგრამ რა შემთხვევაში არ არის ეს დროებით და რა შემთხვევაში გაღრმავდება ეს პროცესი? კარგით. უნდა გესმოდეს, რომ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, წამოვა კამათი, ეს არის ჩვეულებრივი რეაქცია, ანუ მისი განწყობა, ოპოზიციური განწყობა ყველა, ვთქვათ, სხვადასხვა აქტივობის მიმართ, ან სხვადასხვა ვთქვათ, სიტყვის მიმართ, რასაც მშობელი წარმოთქოს, იმიტომ რომ არის ძალიან გრძნობიარე. აი ეს, რაც აღნიშნეთ, ვთქვათ, თავის ტვინის დონეზე, ჰორმონალურ დონეზე, უკვე იწვევს ფსიქოემოციური სტატუსის ცვლილებას და შესაბამისად ბავშვი ფიქრობს, რომ ყველა აფასებს მას, მისი დამოკიდებულება, აი თუ მივცემთ უწყინარ შენიშვნას, საცკირო, ან შენიშვნას არა, თხოვნას, რომ თქვა რაღაცა, სხვა რაღაც ჩაიცვი, ის უკვე აფასებს ამას, რომ ეს იმიტომ, რომ მას აკვირდებიან, მას უყურებენ. ამიტომ შესაბამისად აგრესია, აგრესიაც მოდის, მშობელი არის ძალიან განაწყენებული, ძალიან ხშირად არის, თქვა, ისეთი სიტყვები, რომელიც გულს ტკენს მშობელს, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ამას განიცდის თავადაც, ანუ ვერ ახთენს მისი ემოციური სფეროს კონტროლს ეს ბავშვი, იმიტომ რომ ეს შემაკავებელი ფუნქციები და ამგვცნობი ფუნქციები დისბალანსი ხდება მასში და პირველ რიგში აგრესიულობა არა. აი ეს გამომრიცხოთ, იმიტომ რომ აგრესია იწვევს კიდევ უფრო მეტ აგრესიას, ვერაფერს ვერ შევცვლით ამ აგრესიით. მეორე, რაც მნიშვნელოვანია, მეგობრული ურთიერთობა კი, რა თქმა უნდა, უნდა გქონდეს, მაგრამ არ უნდა იყოს, არ უნდა იგრძნოს, თქვათ, უპირატესობა. აუცილებლად უნდა იცოდეს, რომ არსებობს რაღაც წესები, ხო, რომელსაც უნდა დაიცვას ეს წესები. ეს არის, თქვათ, სახში მოსვლასთან დაკავშირებით, ან თქვათ, გაჯეტების კონტროლთან დაკავშირებით, მაგრამ ეს, რა თქმა უნდა, უნდა ჩამოვაყალიბოთ ჩვენ გარკვეული პერიოდი ყველა მშობელმა, აი ამ ასაკში უნდა დაუთმოს ბავშვს, იქნება 20 წუთი, 30 წუთი თუ უფრო მეტი, თუ ამის შესაძლებლობა აქვს, რომ გავიგოთ მისი შინაგანი მდგომარეობა, აუხსნათ. ძალიან ხშირად მიჩემ პაციენტებსაც უხსნი ხოლმე აი ამ ასაკში, რაც მოდის, აი სოციალური ურთიერთობები არ ძალიან გამძაფრებული, ძალიან კვეთრად აფასებენ და განიცდიან, ვინ რას იტყვის მასზე, ვთქვათ, რას ფიქრობს თანატოლი, ხო, ჯგუფში ადაპტაციაზე. და ძალიან ხშირად ვეტყვი, რომ მნიშვნელოვანია შენ როგორ გწნობ თავს, ხო, შენ, ანუ ეს აზრი კი, რა თქმა უნდა, გარემოს აზრი მნიშვნელოვანია, ჩვენ თუ ითვალისწინებთ, მაგრამ მათთვის არის გამძაფრებული, ამაზეც აქცენტი უნდა გავაკეთოთ, მშობელმა აქცენტი უნდა გააკეთოს და აუხსნას, და ამიტომ არის, რომ ეს განათლება თავიდანვე უნდა დაიწყოს, რომ ეს მახასიათებლები, თქვა, ციტლანქე, მეორად სასქესო ნიშნებით მიანობა, ეს არის ჩვეულებრივი ფიზიოლოგიური მოვლენა და ეს, რა თქმა უნდა, ასაკთან ერთად გადაივლის, ასევე უნდა და აღხსნათ, რომ ეს დეპრესიულობა, შფოთვა არის მნიშვნელოვნად ასაკობრივად და მშობელსაც უნდა ესმოდეს ეს ყველაფერი, რომ არის გარდამავალი. Ну თუ რაღაც იმდენიმდე მივდივართ, რომ ჩვენ ვერ ვახდენთ მასთან ურთიერთობის დაალაგებას, ვერ ვახდენთ მისი ქცევის მართვას, რა თქმა უნდა, აქ უკვე სპეციალისტის ჩართულობა იქნება საჭირო. Да, იმ შემთხვევაში თუ მშობელმა ვერ გაათვიცნობიერა და გაგრძელდა ასეთი დამოკიდებულება და თქვენ აბსოლუტურად მართებულად თქვით, რომ агрессия бадებს агрессиას, а შესაძლებელია თუ არა და არის იმის რისკი, რომ მშობელმა დაკარგოს შვილი, ანუ დაკარგოს, მე ემოციურ დონეზე ვგულისხმობ ამას და შემდეგ როგორ აისახება ეს მოზარდში? პირველ რიგში მოზარდს აქვს ესეთი დამოკიდებულება, მიჯაჭულობის ძალიან მკვეთრი დამოკიდებულება და როგორც საკუთარ თავს აფასებს, ასევე აი თქვა, აი კერპები, ხო, იცით რა, აი ამ ასაკში რაღაცა გამოვილი, ხო, გამოვილი გოთ ყოველას და აი ეს უკვე თუ ის ვერ პოვებს საკუთარი თავს, ანუ მას აქვს ლიდერობის სურვილი, აი ეს მინდა აღნიშნო, რომ ზოგი ბავშვი ახთენს ამის ადაპტაციას, ამის გამოხატვას, ეს იქნება ზოგი სწავლაში, ზოგი ოჯახში, ზოგი
სხვადასხვა მმართველები და თუ მან ვერ იპოვა საკუთარი თავი, ძალიან ადვილად ყალიბდება მიჯაჭვულობა სხვადასხვა ნივთიერების მიმართ. ხო, აი რატო არის ეს ასაკი ძალიან მოწყვლადი, ხო? ასე იქნება ალკოჰოლი, ეს იქნება თამბაქო, თუ ეს იქნება ნარკოტიკი. ამიტომ აი ყველამ გავაანალიზოთ, რომ ამ ასაკში რაღაცნაირად ხელი უნდა შეუწყოთ ამ 18 წლამდე, განსაკუთრებით 16 წლამდე ასაკის ბავშვებს, რომ არ მოხდეს ეს რისკი, რომ რაღაცა არ ჩამოუყალიბდეს ადიქცია და დამოკიდებულება სხვადასხვა ნივთიერებების მიმართ. ასევე პიროვნული საწყისები ჩვენ ვსაუბრობდით, რომ აქ ყალიბდება უკვე ეს, როგორც აღნიშნეთ, არის გარდამავალი ფაზა, ხო, ბავშვობიდან მოზრდილობის პერიოდში პიროვნებად ყალიბდება და შეიძლება თუ სწორი მიმართულება არ მივეცით, რა თქმა უნდა, გადავიდეს გზიდან და ვერ იპოვოს საკუთარი თავი და სხვადასხვა მხრივ გამოვლინდეს, ეს იქნება ქცევა, ეს იქნება სოციალური დამოკიდებულება, ურთიერთობები, ამიტომ აქ მნიშვნელოვანია ხელი შეწყობა პირველ რიგში ამას. და ჩვენ ძალიან კარგად უნდა გავათვითნობიეროთ ეს, იმიტომ რომ გარდა იმისა, რომ ოჯახში იწყება თვითდამკვიდრება, შეიძლება, ხო, ასეთ უწოდოთ საკუთარი მეს დამკვიდრება, თავის მეს დამკვიდრება ამ პერიოდში მოზარდს უწევს ასევე სოციუმთან ურთიერთობა, სოციუმში დამკვიდრება თავის თანატოლებთან. მართლაც ეს ძალიან რთული პროცესია და ვფიქრობ, ალბათ მოდი შევთანხმდეთ, კარგი საშუალება ურთიერთობის, კომუნიკაციის, იმიტომ რომ ერთი კი ბატონო აგრესია ბადებს აგრესიას, მაგრამ იგნორი აბსოლუტურად ყველაფრის, ესეც ალბათ არის შემდეგ ხელის შეწყობა და ინდიკატორი იმისა, რომ თუნდაც ის, არის აგრესიული პიროვნება ჩამოყალიბდეს. მოდი შევთანხმდეთ, ამაზე რას გვეტყვით? ნამდვილად, მოდი შევთანხმდეთ, ძალიან კარგი სიტყვაა. აი რაღაცა გარკვეული წესები ჩამოვაყალიბოთ, გარკვეული დათმობები კი გავითვალისწინოთ ერთმანეთის და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომ ჩვენ აღვნიშნოთ, რომ ამ პერიოდში რაღაცა დედა ნაწყენია, მამა ნაწყენია აღარ ხარ, მისთვის რაღაც ავტორიტეტი უფრო მეტად სოციო, მაგრამ ყველას ყავს ამ ასაკის შვილები, გამოცდილი ვართ, მისთვის მაინც ძალიან მნიშვნელოვანია ოჯახი და მშობელი. შეიძლება პროტესტი გამოხატოს, დისკუსიაში შევიდეს, იმიტომ კი არა, რომ მას ესე უნდა, ხო, ნუ როგორც აღვნიშნეთ, გარკვეული ორგანულ დონეზე, მაგრამ მას თუ გაუკეთე იგნორი, ეს არის მისთვის ძალიან მტკივნეული. ან რო ურეკავ აი ამ წესებს, სეფსაც რო აკონტროლებ, ის გრძნობს, რომ შენ ის არის შენთვის ღირებული, ხო? მნიშვნელოვანს, რომ სუმის გვერდით ხარ. რა თქმა უნდა, აუცილებლად უნდა აპირდაპირი კონტროლი, ანუ რა გააკეთე, სად იყავი, როგორ იყავი. ეს გასაგებია, რომ არავისთვის სასურველი არ არის პირიქით, მაგრამ აუცილებლად უნდა გრძნობდეს, რომ ღირებულია და ძალიან მნიშვნელოვანია მაინც აი ოჯახში ჩართულობა. შეიძლება რაღაცა პროტესტი გამოხატოს, მაგრამ მას მაინც უნდა ის ბოლომდე, მაინც ჯერ კიდე ბავშვია, ხო? და შენზე დამოკიდებულია და ასევე მამაზე თუ ვინც არის მომლელზე. ამიტომ აი რეკომენდაცია საკმაოდ ისე ვთქვათ რთულია ამ ასაკში, მაგრამ არის რომ უნდა ვიყოთ ჩვენ შვილებთან ერთად და ერთად გადავლახოთ ეს პერიოდი. აი მე შემიძლია საკუთარი გამოცდილება გაგიზია, რომ სამი შვილი მყავს და უფროსი ქალიშვილი 29 წლის არის და აი ეს პერიოდი, როდესაც იყო გარდატეხის პერიოდი, ცოტა შეიცვალა, ნუ რა თქმა უნდა დაიწყო თვითონ დამკვიდრების პროცესი და მე წამოვიდა ცოტა აგრესიაც, წინააღმდეგობა, ნუ ჩვეულებრივად როგორც ყველგან და მე ეს მოდი შევთანხმდეთ, ეს პოზიცია ავარჩიე და მინდა გითხრათ, რომ 22 წლის შემდეგ აი საკუთარი გამოცდილებით, ნუ აბსოლუტურად რადიკალური სურათი მივიღე, ასე რომ მშობლებმა ის პერიოდი რატომ აღნიშნეს? ანუ რადიკალურად ძალიან კარგი, ჩვენ ვართ დღეს უახლოესი მეგობრები, გარდა იმისა, რომ დედა შვილი ერთმანეთზე ძვირფას მეგობარი ალბათ არც გაგვაჩნია და რამიდან ვთქვა, რომ მშობლებმა უნდა გავუძლოთ, ჩვენ უნდა გავუძლოთ, ალბათ ჩვენ უნდა მართოთ ეს პროცესი და როგორც თქვენ თქვით, გვანცა, კი, ჩვენ შვილებს ერთი წამითაც არ უნდა დაუშვათ ის, რომ ჩვენ შვილს აღარ ვუყვარვართ, რომ ჩვენ შვილს ჩვენთან ურთიერთობა აღარ უნდა, ის მომეტებული აგრესიაც ალბათ ის სადაც გაზდის და ყველაზე მეტად მშობლებთან გაზდის, ჩვენ ხო ყველა მშობლები ვართ და ამიტომ ალბათ ჩვენ შვილებთან ხო სუმათან დავიყოთ, ერთი წუთითაც არ უნდა დავშორდეთ. თუმცა არის შემთხვევები, როდესაც რთულდება, მაინც მიხოთ იმის, რომ შეიძლება მშობელი სწორი მიმართულებით მიდის, იქ არის დაუშვათო შფოთვები, წყება, იქ ორგანულ დონეზე მიდის რაღაც პროცესები, ხო, იქ ძილის ფაზა დარღვეული, ესე ძალიან ცუდად მოქმედებს. რა დროს უკვე მიმართოთ სპეციალისტს?
ჩვენ ვილაპარაკეთ ფიზიოლოგიაზე, შევთანხმდით ამასაკობრივი ჯგუფისთვის დამახასიათებელ თვისებებზე, თუმცა რა თქმა უნდა არის, რომ რთულია ეს პერიოდი, იმიტომ რომ ამ ბავშვს ან მოზარდს თავისთავად აქვს რაღაცა თანმხლები პრობლემა. ეს იქნება ფსიქოლოგიური პრობლემა, ნევროლოგიური დარღვა. ამ შემთხვევაში უფრო მეტად არის ეს გამწვავებული, ხო? თუ ჩვენ რამდენიმე შეხვედრაზე ვისაუბრეთ, ყურადღების დეფიციტი და ჰიპერაქტიობა, სხვადასხვა შფოთვითი მდგომარეობები, აი ამ პერიოდში უკვე თვითონ დამოკიდებული არის მის სტატუსზე, ხო? თუ ჩვენ შევხედეთ, რომ ეს გადავიდა განსაკუთრებით შფოთვა არის, შფოთვა არის, რომ ვერ ახდეს მისი ემოციის კონტროლსა, გამოიხატება დაძაბულობით, აი ამასაკისთვის ახლა მაინც შედარებით ნორმად ჩავთვლიდი სოციალურ ფობიას, ანუ გარემოზე რას ფიქრობს, ეს დამახასიათებელია, მაგრამ თუ ეს გაგრძელდა 6 თვეზე მეტია, უკვე ვეღარ ახდეს ადაპტაციას, არ გამოდის გარემო, არა მარტო სოციალური ფობია, ხო? სხვა ჰიშები ამ შემთხვევაში უკვე ჩვენ უნდა ვიფიქროთ, რომ საქმე არ გვაქვს მარტო ვთქვათ რაღაცა ასაკობრივ ცვლილებასთან, ხო? შეიძლება იყოს მის მიღმა იმალებოდეს უფრო მეტად რთული მდგომარეობა. აი თქვენც ახლა სამი შვილი ყავთ და ბავშვებს შორისაც განსხვავება, ხო? ზოგს უფრო მარტივად გადააქვს, ზოგს ძალიან რთულად გადააქვს და ზოგს ბიჭმა უფრო მარტივად გაიარა ეს პერიოდი. იმიტომ რომ აი ამ შემთხვევაში რაღაცა ხასიათზე, ტემპერამენტზე, მაგრამ თუ უკვე სირთულესთან აქ დეპრესიულობა, იქ არის რა ვიცი, სუიციდის მცდელობები არის ხშირად, ფობიები, შიშები, ძილის დარღვევები, ეს უკვე აღარ არის ნორმა, ეს არის სხვა მდგომარეობა, რომელიც უნდა იმართოს სპეციალისტის მხრიდან აუცილებლად. და ინურეს რა შეეხება, ანუ ამ ასაკში დამახასიათებელია, ხო? იცით, ძირთად თუ ჩვენ საუბრობთ არაორგანული წარმოშობის ენურეზე, ეს უფრო ადრეულ, აი 12 წლამდე მაკონტროლებელი ფუნქციების დარღვევა არის, ნუ შეიძლება გადაყვეს, მაგრამ ეს შეიძლება იყოს ორგანული ენურეზე. და რატო გამახსენდა ენურეზე, რატო ვახსენე ამ დროს, მithmetes ახლა ბიჭებისთვის არის ეს დამახასიათებელი და ისინი ძალიან მტკივნეულად განიცდიან ამ ყველაფერს და ესეც სპეციალისტის სამართავია, რა თქმა უნდა. სამართავი, ნამდვილად, რომ ვერ ახდენენ სადღაც მეგობართან დარჩენას, წასვლას და ასე შემდეგ და ეს კიდევ უფრო მოქმედებს. თუმცა ეს ყველაფერი განკურნებადია. რა თქმა უნდა. კი ბატონო, და აი ამ გადაცემის დასასრულს ცოტა დრო დაგვრჩა, რაღაც არის თუ არა კიდე აი მოკლე ფორმულა იმისა, რომ ეს პერიოდი მოზარდმა გაიაროს კარგად, შეიძლება დადებითად, ნეგატივში არ გადავიდეს, იქიდან გამომდინარე, რომ ის ჩამოყალიბდეს ჯანმრთელ, ანუ ჯანმრთელ გულისხმობ როგორც ფიზიკურად, ასევე ფსიქოლოგიურად ადამიანად და შემდეგ პრობლემები აღარ. პრობლემები ყველას გვაქვს, მაგრამ აქედან გამომდინარე პრობლემები რომ არ დაემატოს კიდევ. დიახ, აი ზუსტად თქვენ როგორც თქვით, აი ერთ დღეს უნდა რადიკალურად შევცვალოთ დამოკიდებულება, პირველ რიგში ჩვენი დამოკიდებულება და თუ ჩვენი დამოკიდებულება იქნება უფრო მასთან გვერდში ყოფნა, რა თქმა უნდა ეს ყოფილი უფრო მარტივად გადაილახება. დაეხმაროთ ჩვენ შვილებს, ძალიან დიდი მადლობა გავუტან გვანცა ესეთ საინტერესო საუბრისთვის. მე ყველას ვუსურვებ ჯანმრთელობას, წარმატებებს და მაინც ალბათ ჩვენ ყველამ უნდა გავითავისოთ ის, რომ ჩვენი შვილების ჯანმრთელობა, ჩვენი შვილების წარმატება მრავალმნიშვნელოვნად ჩვენზეა დამოკიდებული. დიდი მადლობა, ეს იყო გადაცემა ჯანმრთელი დილა, გვანცა არველაძე, ბავშვთა ნევროლოგი, ჩვენი სტუმარი. დროებით. კვალიფიციურად დაგეგმილი და სწორაწარმართული მკურნალობა ბავშვის ჯანმრთელი მომავლის მთავარი გარანტია. ყოველ ოთხ შაბათს დილის არხის პირდაპირ ეთერში თქვენს განკარგულებაში კლინიკა მზიური მედის ექიმები იქნებიან. ყოველ ოთხ შაბათს ჯანმრთელი დილა მზიური მედთან ერთად.